ახლა გავაკეთოთ პრაქტიკული ნაწილი. უპირველეს ყოვლისა გამოვიძახოთ ჩვენი ქსეროქსის კალკულუსის მოდული ქსეფასტე ექსელ ჩვენს ბინს საქაღალდეში, რომელიც არის. მივიღებთ რეალურად შემდეგ ფანჯარას, ჩვენ მას ვხედავთ უკვე გამოძახებული. ახლა ცოტა გავზრდი ფონდს, რომ უფრო ნათლად ჩანდეს ეს თქვა ასეთი ზომა, თითქოს და უფრო ნათლად ჩანს, რასაც გავაკეთებთ. და უპირველეს ყოვლისა მინდა რომ გავეხსენოთ ჩვენი ორი ძირითადი ბრძანება. ერთი არის define და მეორე არის redirect-ი და ჯერ შევჩერდეთ redirect-ზე. ჩვენ რამდენად ვიცით, ეს არის ბრძანება, რომელიც ორიენტირებულია უპირველეს ყოვლისა რეგულარული გამოსახულებების ჩვენებაზე და თუნდაც ავიღოთ ვარიანტი და ნებისმიერი სიტყვა ავიღოთ, თუნდაც ავიღოთ სიტყვა კატა, იმისათვის რომ სისტემას გავაგებინოთ, რომ საუბარი გვაქვს კონკრეტულად აი ამ ერთადერთ ერთეულზე, ან რიგზე, რომელიც შედგება აი ამ ოთხი სიმბოლოსგან, ჩვენ გვჭირდება კონკრეტული პარამეტრების დაცვა, ჩვენ გვჭირდება სიმბოლოებს შორის ინტერვალის დაცვა, აუცილებლად უნდა იყოს ინტერვალი, კვადრატული ფრჩხილის შემდეგ აუცილებლად გვჭირდება კვლავ ინტერვალი და წერტილ მძიმე. ვაწკაპუნებთ Enter-ს და რეალურად ვიღებთ ინფორმაციას, რამდენი პოზიციისგან შედგება აღნიშნული სიტყვა, რამდენი რკალია მასში და რამდენი ბილიკი. ამ შემთხვევაში გვაქვს 1, ნულოვანი, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და ჯამში ხუთი პოზიცია და გვაქვს 4 რკალი, 1 პირველი რკალი, მეორე რკალი, მესამე რკალი და მეოთხე რკალი. ყველაფერი ეს ერთად შეადგენს 1 ბილიკს. შესაბამისად, სისტემა ამ სიმბოლოებს აღიქვამს ცალ-ცალკე. და მეორე ბრძანება, რომელიც ასევე სულ გამოგვადგება შემოცების პროცესში და საერთოდ ეს არის ამობეჭდის ბრძანება, იმისათვის რომ ვნახოთ რეალურად რა ტიპის ერთეულები არის გვხვდება უშუალოდ ამ რიგში. ამობეჭდის ბრძანება გვჭირდება განსაკუთრებით მაშინაც, როცა ძალიან ბევრი, თქვათ, ეს რიგი ძალიან ბევრი ერთეულისგან შედგება და სისტემა გვიბრუნებს, რომ რეალურად ამ რიგში გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ერთეული, რომლის სახელწოდება, რომელიც არის კატა. და ამ შემთხვევაში რით განსხვავდება დავუშვა და აი ეს ამისგან, ამ შემთხვევაში ვხედავთ, რომ სიმბოლოებს შორის არ არის ინტერვალი, რაც გულისხმობს იმას, რომ სისტემა აღიქვამს ამას, როგორც ერთ სიტყვას, რომელიც სხვადასხვა სიმბოლოებისგან შედგება. ახლა მინდა, რომ ჩვენ ცოტა სხვანაირი ტიპის ბრძანებას გადავხედოთ. იმისათვის, რომ რეალურად დავიწყოთ თავიდან, ჩვენ გვჭირდება აი ამ წყების გასუფთავება. ამისათვის არსებობს ბრძანება Clear Stack. Clear Stack ბრძანება. უბრალოდ ვკრებთ ამას და ვაწვევით Enter-ს. და რეალურად ამის შემდეგ უბრუნდებით ნულოვან პოზიციას ქსეროქსის მოდულისა და რეალურად იგულისხმება, რომ ნულიდან შეგვიძლია დავიწყოთ. ამ შემთხვევაში ამ ბრძანებით რა ხდება? ამ ბრძანებით უქმდება აქამდე ნახსენები ქსელი, აქამდე ნახსენები redirect-ი, ანუ რეგულარული გამოსახულების ამოკითხვა და ფაქტიურად ვიწყებთ ნულიდან redirect-ს. და ახლა მოდით ავიღოთ რამდენიმე სიტყვა, თუნდაც ავიღოთ სიტყვა კატა და თუნდაც ავიღოთ სიტყვა სპილო. და წერტილ მძიმე. აქ ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი რიგი შიგი შედგება ორი ერთეულისგან. ერთი არის კატი, მეორე არის სპილო. და როგორ ფიქრობთ, რამდენი ბილიკი იქნება? აბა ვნახოთ, რამდენ ბილიკს მივიღებთ ჩვენ. სისტემა გვეუბნება, რომ არის 9 პოზიცია, 9 რკალი და 2 ბილიკი. ანუ პირველი ბილიკი იქნება კატა, მეორე ბილიკი იქნება სპილო. შესაბამისად, თუ ჩვენ მოგვინდება თუნდაც აი ამ სიაში რაღაც ერთეულის მიგნება და დავუშვათ ეს სიტყვა გრძელია, რიგი არის გრძელი რიგი. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მართალი მხოლოდ ორი ერთეული, მაგრამ ვთქვათ გრძელი რიგი გვაქვს და თუნდაც აი ამ ორ ერთეულში გვინდა რაღაც სხვა ერთეულის მიგნება, თუნდაც ამ ერთეულიდან ერთ-ერთი რიგი ერთეულის ამოღება, გვაქვს ესეთი ბრძანება, რომელიც არის როგორიცა apply up. ამის შემდეგ ჩვენ ვეუბნებით სისტემას, რომელი სიტყვის მოძებნა გვინდა. ვთქვათ, ვეუბნები, რომ მინდა მოძებნას სიტყვა კალამი.
ჩვენ ვიცით, რომ ამ სიაში, რომ ამ რიგში, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, რეალურად სიტყვა კალამი არ არის და სისტემა რეალურად ვერ მოძებნის მას. სისტემა გვიბრუნებს კითხვის ნიშნებს, რაც ვეტყველებს იმას, რომ აი ამ სიაში რეალურად არ გვხვდება სიტყვა კალამი. მაგრამ თუ ჩვენ ვეტყვით, რომ გვინდა სიტყვა კატის მოძებნა, კატა გვაინტერესებს, სისტემა დაგვიბრუნებს კატას და გვეუბნება რეალურად, რომ აღნიშნულ სისტემაში, ამ აღნიშნულ სიაში არის ჩადებული სიტყვა კატა. ამ ბრძანების ჩანაცვლება შეიძლება პირდაპირ აპ ბრძანებაზე. მაგალითად, ვეუბნები აპ და უკვე სისტემას ესმის აპ და ვეუბნები, რომ მინდა დავშვა და სპილო. ანუ საკმარისია ერთხელ გამოვიყენე apply app, მე შემიძლია ეს გადავიყვანო უბრალოდ შევამოკლოს ბრძანება app-ამდე და რეალურად ამის შემდეგ სისტემა დამიბრუნებს პილოს. თუ მე სხვა რაღაც სიტყვას მიცემ, რომელიც არ არის ამ შემთხვევაში ჩადებული სისტემაში, ეს შეიძლება იყოს თქვათ. ავიღოთ ნებისმიერი სიტყვა, თუნდაც კომპიუტერი. და სისტემა დამიბრუნებს კითხვის ნიშნებს, იმიტომ რომ რეალურად ამ სიაში არის მხოლოდ ორი ერთეული, კატა და სპილო. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ორი ბრძანება, რომელიც რეალურად პასუხს აგებს რეგულარული გამოსახულებების გამოყენებაზე, არის define და redirect-ი და რეალურად ამის შემდეგ ეს არის ის ძირითადი ბრძანებები, რომელთაც მოგვეწევს ოპერირება. ერთი რაც ჩვენ უკვე ვნახეთ, clear stack ბრძანება, მისი გამოყენება მნიშვნელოვანია მაშინ, როცა გვინდა მთლიანად ამ წყების გასუფთავება. მეორე redirect-ი, როცა ჩვენ გვინდა რეალურად რეგულარული გამოსახულების ჩვენება, რეგულარული გამოსახულების თუ ეს არ სიმბოლოიანია, შეგვიძლია პირდაპირ ასეთი სახით, მაგრამ თუ რამდენიმე სიმბოლოსგან შედგება და ჩვენ გვჭირდება ის, რომ სისტემას ჰქონდეს ამ სიმბოლოების აღქმა, მაშინ ამ შემთხვევაში ბუნებრივი აქ გვჭირდება სტანდარტული სინტაქსის დაცვა და და რეალურად მხოლოდ ამ გზით სისტემას ესმის, რომ კატა სიტყვა, ერთი სიტყვა, რომელიც შედგება სხვადასხვა სიმბოლოებისგან. მეორე ვარიანტი, როცა ჩვენ ახლა თუ ჩვენ ვეტყვით print words სისტემას, თუ ვეტყვით ბრძანებას, დაგვიბრუნებს კატას. მეორე ვარიანტი, როცა ჩვენ გვინდა რეალურად მივცეთ სისტემას ბრძანება რეგულარული გამოსახულების ამოკითხვისა, მაგრამ რეგულარული გამოსახულება გვინდა, რომ სისტემას ჰქონდეს ამ რეგულარული გამოსახულების მრავალნიშნიანი სიმბოლოს, როგორც ერთი სიმბოლოს აღქმა. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ, როგორც თქვით უკვე, თრავეთ ბრჭყალებს და გამოვიყენებთ პლუს სიმბოლოს, შეიძლება ესეთ ვერფ, ანუ მიზე და თუნდაც ახლა ქართულად რომ უფრო ნათელი გახდეს, რასაც გვაქვს საუბარი. და ვეუბნებით, ვიცავთ სინტაქს, მოდულის სინტაქს, გვჭირდება ინტერვალი ბოლოში და გვჭირდება წერტილმძიმე. პრინციპში ამ წერტილმძიმის ნახვა შეგიძლიათ სხვა ენებშიც, არა მხოლოდ ქსეროქსის კოკოსის ენაში. და რეალურად ამის შემდეგ, რადგანაც ჩვენ გამოვიყენეთ ეს ბრჭყალები და მასში ჩავწერეთ სიტყვა ინტერვალის გარეშე, ამ სიტყვას უკვე აქვს სხვა დანიშნულება. ამ სიტყვის განხილვა ხდება როგორც მრავალნიშნიანი სიმბოლოს, ერთი სიმბოლოს განხილვა. და შესაბამისად, სისტემა გვიგულებს, რომ აქ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ბილიკი. თუ დავუშვა და ამავე სიტყვის აკრეფის შესაძლებლობა გვექნებოდა სტანდარტული რეგულარული გამოსახულების სახით, არა როგორც მრავალნიშნიანი სიმბოლოსი, მაშინ მივიღებდით ცოტა სხვა სურათს, ცალკე ესეც. მივიღებდით ცოტა სხვა სურათს, სურათი იქნებოდა შემდეგნაირი. წერტილმძიმე და სისტემა დაგვიბრუნებდა, რომ აქ არის საუბარია ბუნებრივი ერთ ბილიკზე, მაგრამ არის 9 პოზიცია, 8 რკალი და მხოლოდ ერთი ბილიკი. მაშინ როცა ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ სიტყვას მიზედას ვიყენებთ ტაგის ფუნქციით, როცა ჩვენ სიტყვას მიზედას ვიყენებთ
მრავალნიშნიანი სიმბოლოს ფუნქციით სისტემა გვიგებს, რომ არის მხოლოდ და მხოლოდ ორი პოზიცია, ერთი საწყისი, მეორე ბოლო, ერთი რკალი, თვითონაა ეს სიტყვა, რომელსაც სიმბოლო, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, და ერთი ბილიკი. შესაბამისად, პირველ შემთხვევაში, თუ ჩვენ გამოვიყენებთ print word სისტემა და გვბრუნდება პლუს მიზედას, მეორე შემთხვევაში, ამ შემთხვევაში, რომელიც ახლა გამოცხადებული გვაქვს, print word და სისტემა დაგვბრუნებს სიტყვას მიზედა. აქ გასათვალისწინებელი გვაქვს შემდეგი რამ. კიდევ ერთი რამ, რასაც მინდა რომ მივაქციოთ ყურადღება, არის ის, თუ არსებობს სხვა ვარიანტი თვითონაი ამ სიტყვის აკრეფისა, თვითონაი ამ მიზედის აკრეფისა, იმიტომ რომ ნამდვილად ამ შემთხვევაში და პრინციპში საერთოდ საკმაოდ რთულია, როცა ვმუშაობთ აი ამ მოდულში, როცა ვმუშაობთ თუნდაც სტანდარტულ ტექსტურ ფაილში, ძალიან რთულია თვითნიშნის თუ ასობგერის შემდეგ ინტერვალის დასმა, და ამ შემთხვევაში ქსეროქსის მოდული გვთავაზობს სხვა ვარიანტს, როცა ჩვენ დავუშვათ და გვინდა სიტყვის ჩვენება, ჩვენ ვათავსებთ აი ამ სიტყვას ფიგურალურ ფრჩხილებში, მაგალითად მიზედა, და ამ შემთხვევაში მივიღებთ იმავე შედეგს, რაც ჰქონდა აი ამ შემთხვევაში, ამ სიტყვის ჩვენების დროს, მაგრამ გვექნება 9 პოზიცია, 8 რკალი და 1 ბილიკი, მაგრამ არ დაგვჭირდება თითო ასოს შემდეგ ინტერვალის დასმა. ჩვენ ვხედავთ, რომ ამ შემთხვევაში შედეგი იდენტურია. შესაბამისად, თუ ჩვენ გვინდა ClearStack, ახლა ვცადოთ და რამდენიმე სიტყვისგან შემდგარი კოდი გავწეროთ, რეგულარული გამოსახულება გავწეროთ, read-reject და ვთქვათ, გვაინტერესებს სიტყვა კატა, გვაინტერესებს სიტყვა სპილო. გვაინტერესებს სიტყვა ზმნა. ამ შემთხვევაში უნდა გქონდეს 3 ბილიკი. და მიუხედავად იმისა, რომ არ გამოვიყენეთ ინტერვალი, მივიღებთ 11 პოზიციას, 12 რკალს და 3 ბილიკს, რაც იქნება აბსოლუტურად სწორი. Print words და სისტემა დაგვებრუნებს აი ამ 3 სიტყვას: ზმნა, სპილო, კატა. ბუნებრივია, ებადება კითხვა, რისთვის გჭირდება ამ ყველაფრის გაწერა, რომ სისტემას ესმოდეს, თუ რომელი ასოებისგან, რომელი სიმბოლოებისგან შედგება ესა თუ ის სიტყვა, და აქ ვხედავთ ძალიან ელემენტარულ დანიშნულებას. რეალურად ჩვენ ვიცით, რომ მორფოლოგიური თვალსაზრისით სიტყვებში სიტყვა არ არის მხოლოდ ვთქვათ ერთგვაროვანი ელემენტი, სიტყვა შედგება კონკრეტული მნიშვნელობის მქონე უმცირესი ერთეულებისგან, მორფემებისგან, და თითოეული მორფემა, როგორც წესი, ასოცირდება კონკრეტულ გრამატიკულ თვისებასთან, და ბუნებრივია, ჩვენ უნდა შეგვეძლოს უშუალოდ აი ამ ნიშნებზე დაყრდნობით სიტყვის შეკვრა, ერთიან სიტყვის გენერაცია, სიტყვის შექმნა. და ამ შემთხვევაში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სისტემას ესმოდეს, რომ თუნდაც სიტყვაში ვწერ v არის პირველი სუბიექტური პირისნიშნი და წერ არის ზირი. ეს არის ძალიან ელემენტარული. და ახლა ვცადოთ ელემენტარული, ძალიან მარტივი წესის გაწერა. ჩვენ გვინდა ზუსტად რომ აი ამ პირველი პირის ფორმის გენერირება. და ამ შემთხვევაში როგორ შეგვიძლია ამისი მიღწევა? ვიყენებთ read-reject-ს და ვეუბნებით სისტემას, რომ ჯერ პირველ ადგილზე დგას პრეფიქსი v. ამისათვის ვიყენებ კვადრატულ ფრჩხილს, ვიწებ კვადრატულ ფრჩხილს და ვამთავრებ კვადრატულ ფრჩხილს, და სისტემას ესმის, რომ პირველ ადგილზე უნდა იყოს v, პირველი სუბიექტური პირისნიშანი. სისტემას ჯერ არ ესმის, რომ ეს არის პირველი სუბიექტური პირისნიშანი, მაგრამ ესმის, რომ მე თანმიმდევრობის თვალსაზრისით უპირატესობას ვანიჭებ პრეფიქს v-ს და მინდა, რომ რეალურად ის წინ უსწრებდეს რაღაცას. რაც შეეხება ძირს, მაგალითად, მინდა, რომ საწარმოო ფორმა ვხატავ, მინდა, რომ ვაწარმოო ფორმა ვწერ. ამისათვის მჭირდება, თუნდაც ჩვენ ვიცით, რომ ავ ბოლოში თემის ნიშანი, მაგრამ ვთქვათ, არ ვაქცევთ ჯერ ამას ყურადღებას, და მინდა
ვეუბნები, რომ როგორც ერთი ერთეული მინდა ამისი განხილვა, და ვეუბნები, რომ მინდა კიდევ ვთქვათ ძირი ხატავ და წერ. დავხურებ ჩხილი, დავსვი წერტ და ძიმე. სავარაუდოდ, ახლა მივიღებთ ორ სიტყვას. ერთი იქნება ხატავ, მეორე იქნება წერ. აბა შევამოწმოთ. Print words და სისტემა გვიბრუნებს ორ ფორმას. ერთი არის წერ, მეორე არის ხატავ. ეს არის ჩვენი პირველადი საწყისი გენერაციის შედეგი. ანუ მივიღეთ ელემენტარული ორი ერთეული ზმნა პირველ პირში, რომელიც გამოყენებას მე შევეცდები და რომელიც განხილვას და გარჩევას შემდგომში მოვახერხებთ. ახლა მინდა, რომ ჩვენ დავხედოთ ცოტა სხვანაირად ამის შესაძლებლობას და დავხედოთ შემდეგნაირად. ვთქვათ, ჩვენ გვინდა, ვაწარმოოთ clear stack, გვინდა შევქმნათ, დავაგენერიროთ პირველი პირის და მეორე პირის ფორმა. ჩვენ ვიცით, რომ რეალურად პირველ პირში გვექნება ხატავ და წერ, მეორე პირში გვექნება მხოლოდ ხატავ და წერ. როგორ შეგვიძლია ამისი მიღწევა? ამისი მიღწევა შეგვიძლია მხოლოდ იმ თვალსაზრისით და მხოლოდ შემდეგ ამისი მიღწევა შეგვიძლია ისე, რომ სისტემას უნდა გავაგებინთ, რომ პრეფიქსი შეიძლება წინ უსწრებდეს ძირს, ანუ წერ და ხატავ, და შეიძლება არც იყოს საჭირო, შეიძლება არაფერს არ უსწრებდეს. შესაბამისად, ამისი მიღწევა საკმაოდ მარტივია, მაგრამ ამისათვის ვიყენებთ ცოტა პირობითობის აღნიშვნაზე ორიენტირებულ სიმბოლოებს. ამ შემთხვევაში ეს არის სტანდარტული ფრჩხილი. ვხსნი ფრჩხილს და ვხურავ ფრჩხილს. ანუ სისტემას ვეუბნები, რომ ვ არის პირობითი. რაღაც მომენტში შეიძლება გაჩნდეს და რაღაც მომენტში შეიძლება არც იყოს. რაც შეეხება ხატავ და წერ, ვეუბნების სისტემას, რომ ხატავ და წერ აუცილებელი პირობაა და აუცილებლად დამჭირდება. წერტ მძიმე. სინტაქსი რჩება იგივე, ოღონდ ამ შემთხვევაში ვ არის პირობითი. ხატავ და წერ იქნება ნებისმიერ შემთხვევაში. ახლა ვნახოთ, გადავამოწმოთ, რა შედეგს მივიღებთ. რა სიტყვების გენერაციის ეს შედეგი გვექნება ხელთ. წერ ხატავ, წერ ხატავ. ანუ გვაქვს უკვე ორი ზმნა. პირველ და მეორე პირში. გვაქვს ზმნა წერა და ხატვა პირველსა და მეორე პირში. ეს არის ყველაზე მარტივი რამ. ახლა მინდა, რომ გადავხედოთ ვარიანტს, როცა რაღაც წებას, რაღაც რიგს გვინდა მოვაშოროთ რაიმე ერთეული. გვაქვს ამ შემთხვევაში ხატავ და წერ, მაგრამ ავიღოთ სხვა რიგი, read regex, ვთქვათ, გვაქვს სიტყვები კატა, სპილო, ვთქვათ, ხატვა. ხატავს ვთქვათ, ავიღოთ. ამ სიაში ვთქვათ, გვჭირდება, რომ დარჩეს მხოლოდ და მხოლოდ ვთქვათ, გვაქვს სიტყვები კატა, სპილო, ხატავს, მაგრამ გვინდა, რომ რეალურად რაღაც სიტყვები მოვაშოროთ ამ სისტემას და გვინდა ვთქვათ, მოვაშოროთ სიტყვა ხატვა, იმიტომ რომ ხატავს, იმიტომ რომ არის ნა და არის ჩვენთვის, ჩვენი სისტემისთვის შეუსაბამო. გვჭირდება მინუსის დასმა და შეგვიძლია ავკრიფოთ, რომ ჩვენ არ გვინდა, რომ ამ სისტემაში იყოს ფორმა ხატავს. ამ კოდში იყოს ფორმა ხატავს, სისტემაში არა კოდში. და ახლა ვნახოთ, რას ვიღებთ ჩვენ. Print words. და სისტემა გვიბრუნებს მხოლოდ კატასა და სპილოს, მიუხედავად იმისა, რომ საწყის რიგში, საწყის წებაში, რომელიც რიგში, რომელიც დასაწყისში ჰქონდა აღნიშნული რეგულარული გამოსახულების ადგილას, ხვდებოდა სიტყვა ხატავს. უბრალოდ ჩვენ მას მოვაშორეთ ერთი სიტყვა ხატავს და მივიღეთ მხოლოდ კატა და სპილო. რა შემთხვევაში ესეთი ბრძანება და ეს მიდგომა შეიძლება იყოს საჭირო? ვთქვათ, გვაქვს ლექსიკონი.
Lexiconii vicit rom ეს არის სიტყვანი, ძალიან გრძელი სია, ამ სიაში შეიძლება იყოს ძალიან ძალიან ბევრი ერთეული, მაგრამ თქვა და ვიცით, რომ ამ სიტყვაში სადღაც არის გაფორმებული შეცდომა. და ჩვენ ვიცით სიტყვები, რომლებშიც შესაძლებელი იყოს ეს შეცდომა, მაგრამ თან ვიცით, რომ რეალურად სიტყვანი ძალიან გრძელია და ადამიანი თვითონ აი ამ სიტყვებს ვერ მიაგნებს. ამიტომაც გვჭირდება ვეობნების სისტემა, რომ ჩვენ გვაქვს აი ეს სიმრავლე და აი ამ სიმრავლეს გვინდა გამოვაკლოთ სხვა რაღაც კონკრეტული სიმრავლე ან კონკრეტული ერთეული, აქაც შეიძლება იყოს სიტყვების ჩამონათვალი, რომელიც გვინდა გამოვაკლოთ სისტემას. Da, ახლა მოდით ვნახოთ ცოტა სხვა რამ, ცოტა სხვა მიდგომა თვითონ აი ამ ქსელისადმი, ამ წყებებისადმი. Და გამოვიყენოთ ისეთი სიმბოლო, როგორიც არის რაღაც დონეზე წააგავს ქარაგმის ნიშანს, რაღაც დონეზე, მაგრამ არ არის ქარაგმა. Da, cam o fi ca nu-ți chem de variant. Și rid regex, vreau să ne vedem, ai kit regularul, cam o să folim regex formal, regular expression, ce mă gândesc la variante, ai kit regularul, cam o să folim, te mere vreau să ne vedem, romeli, regularul, cam o să folim, bista, kit cu gwinda. Mă gândesc, am și am tchovași, ce am vizit trucieni, standardul de sintaxic, nici la quadratul, ce am vizit, mă gândesc, da, cadă, da, mutratrum, ara, ger quadratul, ce am gwinda, ara, mut gwinda, caragmis, nici nu mere am folosit gausnat quadratul, ce am vreau să ne vedem, gwinda, gata. Da, vkhuret es moduli, es rigi, moduli ara rigi, da regularuli gamosakhuleba da intervalis shemdeg davsvit tsertem zim. Da vatskapnet enters da rasxadats chven sistema gveobneba ro aris 6 pozitsia 24 rkali da aris circular. Ra aris circular? Circularuli svagvarat ro vtkvat. Amit chven vigavit pasokh sistemisgan rom realurat თვითონ აი ეს წება არის უსასრულო რაოდენობის. მიუხედავად იმისა, ვთქვათ, რომ ამაში არის სიმბოლო და სასრული რაოდენობა, მიუხედავად ამისა, თვითონ ქსელი, რომელსაც ჩვენ ვქმნით, შედგება უსასრულო რაოდენობის ბილიკებისგან. Და ახლა ვნახოთ, რას ვიღებთ ჩვენ, თუ მოგვინდა ამისი შემოწმება. Apply up. Так винт вкват მოვძებნოთ ამ სისტემაში. Მოვძებნოთ ამ სისტემაში, ვთქვათ, სიტყვა კატები. Система გვიბრუნებს ამას. Მაგრამ თუ ჩვენ მოგვინდა და დავიწყოთ სიტყვა კატის ძებნა, система დაგვიბრუნებს კითხვის ნიშანს. Раз ახლა მეტყვით კი, მაგრამ აქ რომ გვიწერია კატა და კატები არ გვიწერია. Zustat ro sistemas radganats aris circular radganats gamoviqanat es karagmis nishani araris kla magram as simbolo sistema sveobnebit rom am sistemashi shesadzloa nebismieri tanmimdevroba asoebis simboloebis ara aks mishneloba garda ai am katasi qelaferi sheileba iqos sheileba shekhvdes spilo apply up spilo შეიძლება შეგვდეს apply up კომპიუტერი, ნებისმიერი ვარიანტი, მაგრამ სიტყვა კატა არ შეგვდება. ეს არის თქვათ ასე ელემენტარული შემსხვდელი, რომელსაც ვაწესებთ ამ სისტემაში მუშაობის დროს. Და ახლა მინდა რომ ნელ-ნელა დავიწყოთ წებასთან მუშაობა. თუ რას წარმოადგენს წება და რას წარმოადგენს ქსელი თვითონ უშუალოდ ქსელთან მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენ აქამდე რაც ვნახეთ, ეს იყო ელემენტარული თამაში რეგულარული გამოსახულებები. ჩვენ ვნახეთ, თუ რას წარმოადგენს რიგი შედგება სხვადასხვა ერთეულებისაგან და ჩვენ განსაზღვრეთ, რომ სიტყვა შეიძლება წარმოადგინოთ როგორც ერთი სიმბოლო და შეიძლება წარმოადგინოთ როგორც სიტყვაში არსებულ სიმბოლოთა იმ ერთობლიობა, სიმრავლე, სიმბოლო და სიმრავლე. Და ვნახეთ, რომ შესაძლებელია ამისი წარდგენა სხვადასხვანაირად. Და ახლა მინდა რომ ნელ-ნელა ვისწავლოთ უკვე ქსელის შექმნა და ქსელთან მუშაობა და ამისათვის უპირველეს ყოვლისა გავასუფთავოთ ეს ჩვენი აქამდე შესრულებული დავალება, აქამდე შესრულებული კოდი, შექმნილი კოდი და მოდით ნელ-ნელა გავწეროთ თვითონ
რამდენიმე რეგულარული, ვთქვათ ასე გავწეროთ, რამდენიმე რეგულარული გამოსახულება, ამისათვის ბუნებრივად დაგჭირდება რით, ანუ წაკითხვა, რეგულარული გამოსახულების წაკითხვა და ავიღოთ რამდენიმე სიტყვა, ვთქვათ, გვინდა პირველი სიტყვა იქნება, ვთქვათ, კატა. მეორე სიტყვა, ვთქვათ, იქნება იქნება ხე. ავიღოთ კიდე რომელიმე სიტყვა, ვთქვათ, ბუ. ვთქვათ, ორსიტყვიანი ქსელი გვინდა. და მოდით კიდევ ერთი ავიღოთ, ვიდრე ჯექს, და ვთქვათ, რომ გვინდა მხოლოდ, ვთქვათ, არა ორი, არამედ სამი სიტყვა. სპილო. ქსელი. და ვთქვათ, ხატ. ფაქტიურად ახლა გვაქვს 1, 2, 3 ქსელი. დავაბნებით ახლა print words. და რას ხედავთ ჩვენ? Nu sistema gvibrunebs. Kholo da kholo bolo kselshi aghnishnul sitobs. Khatva, kseli, spilo. Argovinus arts katas, arts khes da arts bus. Akhla vtsadot ay am tsqebebis nakhva. Amisetvis gamoviqenot brzaneba prints tag. Tsqebis nakhva. Da sistema gveobneba rom tanindelobas tu davkhedavt. 3 ბილიკი, 2 ბილიკი და 1 ბილიკი. ანუ თანმიმდევრობა იწყება აი ამ მეორე ნომრით, რაც არის აქ. იწყება მესამე ქსელით და გვიჩვენებს მის მდგომარეობას. მეორე ქსელს გვიჩვენებს, სადაც არის ორი სიტყვა ხე და ბუ და ბოლოს გვიბრუნებს პირველ ქსელს, სადაც არის მხოლოდ 1 ბილიკი. კატა. შეიძლება ამისად. რას ვხედავ ჩვენ აქ და რას გვეუბნება, რითიც გამოიყენება ბრძანება printstack. Printstack ბრძანება პირველეს ყოვლისა გამოიყენება იმისათვის, რომ ჩვენ რეალურად გვესმოდეს კონკრეტული ქსელის ზომა. Ანუ რისგან შედგება კონკრეტული ქსელი და რეალურად გვიბრუნებს უბრალოდ იმ თანმიმდევრობას, რომელიც ჰქონდა, ოღონდ იწყებს ეგრეთ წოდებული ზედა ქსელით. ეს არის ქვედა ქსელი, ეს არის ზედა ქსელი, მაგრამ ქსეროქსის მოდულის მთავარი პრინციპი არის ის, რომ ძირითადად მუშაობს ზედა ქსელში. ანუ ზედა ქსელთან მუშაობს. ყველა დანარჩენი ქსელი, რომელიც ხვდება მოდულში, რეალურად დაკლებად ექვემდებარება აი ამ დამუშავებას იმ კონკრეტული მომენტისათვის. შესაბამისად, სისტემა ქსელს გვიბრუნებს, მაგრამ შებრუნებული თანმიმდევრობით და ეწყობს ბუნებრივია ზედა ქსელით, ანუ ჩვენი, ვთქვათ ასე, ჩვენი თანმიმდევრობის მიხედვით ბოლო რეგულარული გამოსახულებით, რომელიც ჰქონდა აქ. შემდეგი ბრძანება, რომლის შესწავლა ასევე მნიშვნელოვანია და ასევე გვინდა, ეს არის printnet ბრძანება. Printnet. Და რას ხედავთ ჩვენ აქ? რას გვიბრუნებს სისტემა? სისტემა გვიბრუნებს ინფორმაციას ქსელის შესახებ. ანუ მთლიანად ამობეჭდილია ამ ქსელში მოხვედრილი ყველა ერთეული. და რა ეგულისება ამაში? პირველ ადგილზე არის ბუნებრივია სიგმა, ანუ ყველა სიმბოლო, რომელიც ხვდება აი ამ სიტყვებში არის ჩამოთვლილი აქ, ეგრეთ წოდებული ამბანი, მაგრამ ამბანი ისხუდება მხოლოდ და მხოლოდ იმ სიმბოლოებით, რომლებიც ხვდება კონკრეტულად ამ სიტყვებში. ზომა არის 11. მე გვაგვაძის ინფორმაციას ეგრეთ წოდებული დროშების შესახებ. მაგრამ ამას ცოტა მოგვიანებითაც შევახებით. მაგრამ ახლა დავხედოთ ამას, რას გვეუბნება ეს ჩამონათვალი S0, S1, S2, S3 და ასე შემდეგ. და ჩვენ ვნახავთ, რომ რეალურად ამ შემთხვევაში არის გაწერილი რა კავშირში ერთმანეთთან კონკრეტული სიმბოლოები, რომლებიც ხვდება ჩვენს ქსელში. და ბოლოსკენ რომელი ბრძანების შესწავლა მინდა, ეს მინდა
და ბოლოსკენ მინდა რომ ერთად გავიაროთ თვითონ რეგულარული გამოსახულების შენახვის ბრძანება, ანუ დავუშვათ და გვინდა ფაილებით ოპერირება, გვინდა სისტემაში ფაილის გამოძახება, ან და სისტემიდან ფაილების რაღაც სხვა ფაილში შენახვა, სისტემიდან გვინდა ფაილების შექმნა და ამისათვის გამოვიყენოთ ძალიან ელემენტარულად ერთი არჩევი, ვიცით რომ სიტყვების ამობეჭდვა შეგვიძლია print words ბრძანებაზე დაყრდნობით, მეორეა როგორ შეგვიძლია ამისი გადატანა უშუალოდ სიტყვების ერთი რომ ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ და ავკრიბოთ print words და ვხედავთ ქსელში არსებულ ერთეულებს. მეორეა თუ დავუშვა და ესია ძალიან გრძელია, ჩვენ უნდა შეგვიძლია ამისი გადმოტანა და შენახვა სხვა ფორმატში, რომელიც უკვე მერე ის მისაღები იქნება სხვა სისტემისათვის და ამისათვის მივმართავთ კლავ print words-ის ბრძანებას, ოღონდ იმ პირობით, რომ სვამთ ვარს, სვამთ ის არს და ვეუბნებით, რომ გვინდა ამის შენახვა რომელიმე ფაილში. ფაილის სახელწოდება არის თავიდან ბოლომდე პირობითი და ვეუბნები, რომ მინდა ამის შენახვა ფაილში, რომლის სახელწოდება იქნება result.txt. ერთადერთი, რაც არ არის პირობითი აქ, ეს არის წერტილი და rst.txt. ეს არის ფაილის ფორმატი, ტექსტური ფაილის ფორმატი, რომელშიც გვინდა, რომ იყოს შენახული ზუსტად ეს ქსელი, სპილო და ხატვა. და ვეუბნებით enters. სისტემა იმ საქაღალდეში, ჩვენს bin საქაღალდეში ქმნის ამ შემთხვევაში result.txt-ს, რომელშიც რეალურად ჩვენ ვხედავთ აი ამ სიტყვებს, რომლებიც ჰქონდა გაშვებული სისტემაში. შესაბამისად, ახლა მომავალში ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ რეგულარული გამოსახულების გადმოტანა და შენახვა, ნებისმიერ რეგულარული გამოსახულებაზე მუშაობის შედეგის გადმოტანა და შენახვა ასეთ ფორმატში. მოკლედ, ამით დღეს დავასრულებთ ჩვენს მუშაობას და მომავალ კვირამდე გადმოსაგზავნი კითხვარები, შესავსები და გადმოსაგზავნი. ძალიან ცუდი იმის გქონდათ აქამდე შესრულებული და გადმოსაგზავნი და ეს ყველაფერი რაც გავიარეთ დღეს, მინდა რომ თვითონი ვარჯიშოთ, სხვადასხვა სიტყვების გამოყენებით, სხვადასხვა ფორმების წარმოები და ერთ-ერთი თქვენი დავალება წარმოადგენს რეალურად უშუალოდ კონკრეტული ქართული სიტყვების გენერირებას ქსეროქსის მოდულში.